ყველა ჩვენ ცოცხლობთ. ზურა ყიფშიძესთან ერთად გავიხსენოთ ისინი, ვინც არასდროს დაგავიწყდება. ფალების უჟუჟუნება. უცნობი დეტალები ცნობილი ადამიანების ცხოვრებიდან. პროფესია, რომელმაც მათი ბედი განსაზღვრა. ეს პრემიერა, გვაქვს პრემიერა. პირზე შემონახული უკვდავი სახეები და სახელები, რომელიც ქართული კინოს და თეატრის ისტორიაში სამუდამოდ ჩაიწერა. ცხოვრება სცენაზე და მთავარი როლი ცხოვრებაში. ჰოპლა, ჩვენ ცოცხლობთ. აი ეს გახლავთ სწორედ ერთგვარი ანონსი იმ გადაცემისა, რომელზეც ვაპირებთ საუბარს და რომლის გადაცემაც გავაკვირას 19 საათსა და 30 წუთზე, თუმცა ჯერ პირველ რიგში გვაინტერესებს თუ როგორ შეიძლება სწორედ ეს გადაცემა, ვისი იყო იდეა, როგორ დაითანხმეს მისი არაჩვეულებრივი წამყვანი, მოკლედ ამ ყველაფერზე ჩვენ პირდაპირ ეთერში ვისაუბრებთ გადაცემის რეჟისორთან, ბატონ ირაკლი ნიჟარაძესთან. დილამ შიდობისა, მოგესალმებით. გმადლობთ, რომ ჩვენი სტუმარი ბრძანდებით. ბერეკეთ, მადლობთ, რომ მომიწვიეთ და მომეწვიეთ. შესაძლებლობა რომ აი ამ ახალ გადაცემაზე რაღაც უთხრა რადიო მსმენელსაც და ტელემაყურებელსაც. ძალიან გვიხარია რომ ნელ-ნელა მრავალფერონდება ჩვენი საზოგადოებრივი მაუწყებელი, ბევრი ახალი გადაცემა იწყებს სტარტს, მით უფრო როდესაც ასეთ გადაცემაზე გვაქვს საუბარი, ძალიან სასიამოვნოა და დარწმუნებული ვარ ჩვენს მსმენელსაც მოეწონება ეს ინიციატივა, შეგიძლიათ დაგვირეკოთ კიდეც და ჩაგვერთოთ საუბარში, თუმცა მოდით ჯერ დავიწყოთ თავიდან. ჰოპლა, ჩვენ ცოცხლობთ, ესეთი ძალიან საინტერესო სახელწოდების გადაცემა. იდეა ას ითვალისწინებს, რა არის მისი ძირითადი, ესე ვთქვათ, ფაბულა, თუ შეგიძლიათ რომ უთხრათ ჩვენს მანას. ეს არის ეს იქნება სადღაც ეს 26 წუთიანი. აჰა. ვიდეო ფილმები, მოდი ასე ვთქვათ, ჩვენ შეგნებულა თუ არის ვთქვით სტუდიურობაზე. აჰა. სადაც გავიხსენებთ გარდაცვლილ ჩვენს მსახიობებს. ზოგს მეტნაკლებად უფრო მეტად ცნობილ, ზოგს ისეც მივიწყებულს, რომელსაც ну აი ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება არც ყოველ შემთხვევაში აი ახალგაზრდა თაობა არ იცნობს. ძალიან ბევრი. უფროსი თაობის ადამიანები, თეატრის მოყვარულები, კინომოყვარულები ქართული იცნობენ, მაგრამ შეიძლება აი აღარ ახსოვთ უბრალოდ. გახსენება უჭირს. გახსენება უჭირს. იმიტომ რომ როცა ჩვენ ვამზადებდით და გადაცემას, მაშინ გვიწევდა ხო შეხვედრა ადამიანებთან, ინტერვიუებს წერდით რაღაც. რამდენიმე ადამიანმა ასეთი რამ დიდი მადლობა რომ ეს ადამიანი გამახსენეთ. თვითონ ძალიან დიდი მადლობა რომ გამახსენეთ. სამწუხაროდ ბევრი მსახიობია, ხო? ისეთი რომ მსახიობები ძალიან ბევრი სამწუხაროდ იცით რა არის. იმის და მიხედვით, რაც უფრო მეტი დრო გადის ადამიანის გარდაცვალებიდან, შემდეგ უფრო ხშირად ისე ხდება, რომ ნელ-ნელა, მაგრამ მივიწყებენ ხოლმე. ეფარება რა. ეფარება წლებია რაღაცა ცხოვრება შეიცვალა. მე არც თუ ისე ხშირად უკვე ჩანს თქვათ ფილმები, სადაც ეს ადამიანები მონაწილეობენ, სპექტაკლებზე აღარ ლაპარაკობ, იმიტომ რომ ზოგის ჩანაწერიც კი არ არსებობს, სრული ჩანაწერი. შესაბამისად, ჩავთვალეთ, რომ ეს ძალიან საინტერესო უნდა იყოს იმ ადამიანებისთვის, ვისაც ახსოვს ეს ხალხი და ასეთივე საინტერესო უნდა გახდეს იმ ადამიანებისთვის, ვინც საერთოდ არ იცით მას შესახებ არაფერი. ჩვენ პრეტენზია არა გვაქვს, რომ ეს იქნება მათი შემოქმედებითი პორტრეტები ან ბიოგრაფია რა. ეს უფრო არის ემოციური დამოკიდებულება, ემოციური გახსენება აი ამ სახიობების. უშუალოდ მე როგორც გადაცემის თქო ანონსში იყო ნაჩვენები, უშუალოდ პირველ პირში იხსენებენ ხოლმე ხშირ შემთხვევაში ამ ადამიანებს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დიახ, აი ყველაზე დიდი სირთულეც ეს არის, ვიპოვოთ ხოლმე ისინი და რაც უფრო დიდი ხნის წინ არის გარდაცვლილი ეს მსახიობი, უფრო ძნელია იპოვო უშუალოდ ისინი, ვინც უშუალო შეხებაში იყო მასთან. ახსოვს კარგად, ყოველდღიურად თუ არა ძალიან ხშირად უწევდა ხან პარტნიორობა, ხან თქვა ოჯახის წევრი იყო მისი, შეიძლება მეგობარი იყო, იმიტომ რომ უფრო და უფრო ცოტა რჩება ასეთი ადამიანები. მაგრამ თავისთავად ძალიან საინტერესოა უკვე ამ წლების შემდეგ გადასახედიდან მათი ემოციური დამოკიდება როგორ იხსენებენ. რა აქვთ გასახსენებელი. შესაბამისად, ერთ-ერთი მთავარი კიდევ რაც არის ჰოპლაში, ეს არის ჩვენი ფასდაუდებელი განძი საზოგადოებრივი მაუწყებლის. ეს არის, იმიტომ რომ მე მაგალითად წვიდა ხშირად ვიმეორებ, რომ ყველაზე დიდი სიმდიდრე რაც აქ არის, ეს არის ჩვენი აუდიო და ვიდეო არქივი.
ოქროს ფონდი, ნამდვილად ოქროს. ნამდვილად ოქროს ფონდი. ეხლა ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ვიცოდით რა ქონდა არქივში, აი ხანდახან ისეთ რაღაცას აღმოვაჩენთ ხოლმე მუშაობის პროცესში, გავახედავ რა ქონია, რა ყოფილა. ძალიან საინტერესოა. ორი სიტყვით ვიტყვი, საიდან გაჩნდა იდეა. ავტორი ამ გადაცემის არის ჩვენი კოლეგა, საოცარი ქალბატონი, მზიალო მთათიძე. მეც და მზიასაც თეატრი ორივე ძალიან გვიყვარს და кайხანებს საუბრობდით, რომ აი გვინდა რაღაცა სულაპარაკოთ, გვინდა რაღაცა ისეთი ხო უნდა იყოს თეატრთან დაკავშირებული, რაღაც ესეთი და გაგვიმართლა, დაგვეთანხმნენ და ზურა კიფშიძემ და ჩვენმა არქივმა მოგცა, ასე ვთქვათ, იმის ბიზგი, რომ აი ესეთ სახის გადაცემა გაგვეკეთებინა. პრაქტიკულად ჩვენ ვაცოცხლებთ არქივს, გამოგვაქვს ძალიან საინტერესო მონაკვეთები ჩვენი არქივის, რომელსაც მაყურებელს ზოგი ისეთია, რომელიც არ უნახავს არავის. პატარა ჩანელს გავაკეთებ თუ შეიძლება თქვენის ნებართვით, სიამაყით მეც ვახსენებ აუცილებლად, რომ FM 104.4-ზე არის არაჩვეულებრივი პროექტი ხაზის რადიო, რომელიც ზუსტად იგივე ფორმატია, როდესაც არქივიდან ჩვენი ჩემი ბავშვობის და ახალგაზრდობის პერიოდის ხაზის რადიო, როდესაც საოცრად დიდი ტრადიცია იყო რადიოთეატრის. დიახ. რომელიც რადიო დადგმები გადიოდა, მე დარწმუნებული ვარ დღესაც რომ იყოს ასეთი რამ, ძალიან ბევრი რადიომსმენელი სიამოვნებს. ეს არის რადიოში, ეთერში არის ეს ყველა. არ მე გულისხმობ ახალი სპექტაკლების, არა ჩანაწერების გაშვება. ახლებიცაც არის მუშაობა და FM 104.4-ზე გადართეთ თქვენი რადიო. აუდიო, ანუ რადიო სპექტაკლები არის ახლებიც. კი ბატონო, ახლებიც არის. ძალიან კარგი ახლებიც. კარგი ხარ. კადელაკი აუცილებლად უნდა ვახსენოთ, სწორედ ის თაოსნობს ამ ყველაფერს. კარგი, დაუბრუნდეთ ისე ჰოპლას ჩვენ და საინტერესოა ის, რომ ეს ამ ტიპის გადაცემა კიდევ უფრო მომხიბვლელობას სმატებს წამყვანი, იმიტომ რომ ძალიან ეს დიდი აქცენტი გადადის სწორედ მასზე. ზურა პრიფშიცემ როგორ მიიღო ეს შეთავაზება? სხვათაშორის გარკვეული ინიციატივა თვითონ ზურასგანაც წამოვიდა. ძალიან კარგი. და მაშინვე ასე ჩავჭიდეთ ხელი და გადავწყვიტეთ, რომ გაგვეკეთებთ, თან კარგი რა არის. იმის გარდა, რომ ზურა არაჩვეულებრივი მსახიობია, საოცარი მსახიობია, ზურას კიდევ ერთი პლუსი აქვს ამ პროექტისთვის. ძალიან ბევრ ადამიანს, ვისაც ჩვენ ვიხსენებ, ზურა პირადად თვითონ იცნობდა ბავშვობის წლებიდან, ზოგს ვინც უფრო უფროსი იყო, ზურა პრაქტიკულად თეატრში გაიზარდა. შესაბამისად ამ ადამიანებთან შეხება ჰქონდათ, მასაც აქვს რაღაც მოგონებები ყველასთან დაკავშირებული, გარკვეული ემოციური, ზოგი ბავშვობის, ზოგი ახალგაზრდობის, ზოგი უკვე შემდეგ უფრო მოზრდილ ასაკში და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მისი დამოკიდებულება ძალიან ცოცხალია. მისი გახსენებაც, მისი აი ყველა რეპლიკაც რაღაც ამითი ცოცხლდება. კიდევ რომ ეს არ არის მხოლოდ აღებული ტექსტი, რომელსაც ზურაით, ის თვითონ ყובה ყველაფერს. რაღაცას თქვათ ისე ვიგებთ მათ შესახებ, რაღაცას კონკრეტულად რომელიმე ადამიანისგან მონათხრობს ან მოგონებულს და ამ ხრივ ფიქრობთ, რომ საინტერესო უნდა იყოს მაყურებლისთვის. და აი სათაურიც ვფიქრობდით, რა დაგვერქმია. და მეც და მზიასაც ჰქონდა ესეთი აზრი, რომ რაღაცა თეატრალური გვინდოდა. რაღაც და ვეძებდით რაღაცას ასეც და ერთ დღეს მიირეკავს და იცი რა ვიფიქრეო, ირა. ჰოპლა ჩვენ და აი მაშინ აუ რა კარგია. იმიტომ რომ ჰოპლა ჩვენ ცოცხლობთ ეს პიესა ამ სახელწოდებით ქართული თეატრის ისტორიაში ერთ-ერთი საეტაპოა კოტე მარჯანიშვილის შემოქმედებაში, რადგან როცა ის ქუთაისში წავიდა, აი ეს იყო, თუ არ ვცდები, 1928-29 წლის თეატრალური სეზონი, გაიხსნა ეს ექსპერიმენტული სპექტაკლი. ანუ თეატრალებისთვის ეს თავისთავად ატარებს ოპერა ჩვენ ცოცხლობთ ამ დატვირთვას და მას მეორე დატვირთვა აქვს. უკვე სხვა დატვირთვა ამ გადაცემისთვის ოპერა ჩვენ ცოცხლობთ. ძალიან ისეთი ყურში საცემია და თან რაც თავარია უკვე მოსმენილი და დამახსოვრებული ტონები. ეს გადაცემა აცოცხლებს ადამიანებს, ადამიანებს და კიდევ ორ მაგას ასახარულო, ეს არის ეს არქივიც რჩება უკვე. რა თქმა უნდა, ეს რომელიც მე უკვე პირადად მოთხრობილი უკვე კიდევ ბევრი წლის შემდეგ ის უკვე არქივი იქნება. უკვე არქივი იქნება და ის უკვე სხვა ადამიანებისთვის კიდე იქნება, ეს ბიძგი რომ კიდევ გააცოცხლოს მე ეს რაღაცა ეპოქაში კიდევ ეს ადამიანები, რომლებიც უკვე შემონახული იქნება. ასე რომ ჩვენი მსმენელი და მაყურებელი, ზოგადად საზოგადოებრივი მაუწყებლის ძალიან ბედნიერი უნდა იყოს. მე პირადად ძალიან მიხარია, რომ ეს პროექტი იქნება.
და იმეც უთოებ რომ ძალიან დიდი ხანი იქნება, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა. სხვადასხვა ბატონო ზურა იმ რადიო სპექტაკლებს, ახალ რადიო სპექტაკლებში ძალიან აქტიურად არის ჩართული გახმოვანებაში. ერთხელ მადლობა უნდა უთხრათ, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ყავს ასეთი კონტრასტული მსახიობი, რომელსაც შეუძლია თითქმის ყველა ჟანრში ანუ 100%-ით კარგად იმუშაოს. ბატონო რეკლი, პირველ გადაცემაზეც უნდა ვისაუბროთ აუცილებლად, რომელიც გავაკვირას, კიდევ ერთხელ უთხრათ ჩვენს მენეს 19:00-სა და 30:00-ზე. ვიზე შეარჩიეთ არჩევნები და რით იწყებთ რაც? პირველი გადაცემა იქნება ქალბატონ ელენე ყიფშიძეს გავიხსენებთ ზურასთან ერთად, რადგან ზურა იყო, იმიტომ ჩავთვალეთ, რომ ალბათ ჯობდა დაგვეწყო ელენე ყიფშიძეთი, რადგან ჯერ ერთი გადაცემის გასაღებიც მოდიოდა აქედან, აი ჩვენ ყველა ერთად უნდა ზურა იხსენებს ამ შემთხვევაში და კარგი მიგინება. თავის თავად უკვე გვიბიძგებს იქითკენ, რომ აი ჩვენი განწყობა იყო საამისო. არ ველოდებით რაღაცა პორტრეტებს, არ ველოდებით შემოქმედებით ბიოგრაფიებს, ეს არის ემოციური მოგონებები ამ ადამიანების, აი ესეთი პატარ-პატარა ცხოვრებისეული, მათი სპექტაკლებიდან, მათი კინოფილმებიდან. ჩვენ კიდევ მაქსიმალურად ვეძებთ, შესაძლებელია აი საოჯახო არქივებში იყოს რაღაც ისეთი კადრები, რომელიც ჩვენ არ აგვაქვს და ისიც შევიტანოთ ამ ფილმში. ერთ-ერთი უკვე რამდენიმე ფოტო და ერთ-ერთი ვიდეოც გვაქვს. აი ქალბატონ ლეილა ახსენეთ, მე სიამოვნებით უერთდები ამ მილოცვას. საოცარი მსახიობი, საოცარი ქალბატონი. ჩვენ სხვათაშორის მის შვილსაც, მამკა კიკალეიშვილსაც გვექნება ერთი ფილმი და სწორედ ქალბატონმა ლეილა მოგცა ძალიან ძვირფასი ჩანაწერები საოჯახო არქივიდან, რომელსაც მაყურებელი იხილავს. ეს ჩანაწერები მხოლოდ ძალიან ვიწრო წრეს მამუკას მეგობრებს ჰქონდა ნანახი. ახლა კი აი ფართო მაყურებელი ნახავს კიდევ მამუკას ერთ აი ერთ სხვა მხარეს გაიგებს ამ ჩანაწერებით. ძალიან კარგი. არაჩვეულებრივი პროექტი დარწმუნებული ვარ, ასევე მიიღებს ჩვენი მსმენელი და მაყურებელი და ყოველ კვირას იქნება, ხო? ყოველ კვირა დღეს 19:00-სა და 30:00-ზე, ანუ უფრო გასაგებად 8:00-ზე, ყოველ კვირა დღეს გელით ტელეეკრანებთან. ჰოპლა, ჩვენ სოცო. ეს უკვე ამ კვირიდან უკვე იქნება. უკვე ამ კვირიდან, 6 რიცხვიდან 6 ნოემბრიდან დაიწყება და ყოველ კვირა დღეს ჩვენ მაყურებელს აი ესე თითო მსახიობს გავახსენებთ. ძალიან კარგი, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგზანებისთვის, ამ საინტერესო გადაცემის წამოწყებისთვის და ტელეეთერში იქნება ძალიან კარგი და ძალიან კარგად შეიხსება ჩვენი საზოგადოებრივი მაუწყებლის. იმედი მაქვს, რომ მაყურებელს გავახარებთ და დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ საქართველოში თეატრის მოყვარული ძალიან ბევრია და საზოგადოებრივი რადიოს და ტელევიზიის მსმენელი და მაყურებელი, ანუ ასაკი ჩვენ ვიცით, რომ შეუზღუდავია შესაბამისად, ანუ რადიო 92 წლის და აგერ ტელევიზია 60 წლის იუბილეს აღნიშნავს და გამომდინარე აქედან ახალი თაობისთვის მნიშვნელოვანია ამ ადამიანების გაცნობა, ხოლო ძველი თაობისთვის გახსენება ამ ადამიანებისთვის. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ წარმატებებს გისურვებთ, ჩვენ კიდევ შევხვდებით ამ ეთერში, უკვე შევაჯამოთ მე როგორი გამოხმაურება მოყვა. დიდი მადლობა. მადლობ, დიდი მადლობა. Speaking Sati Dilas. იო, მისმინენ? ეს არის ბატი. ეს არის ანონსი და პრესა ტელევიზიასთან ერთად უნდა მივოვიხილოთ, ხო გახსოვს? მაგალითად, სწორე. ჩართვა გვექნება მეორე ნაწილში, თან ორი მერე სტუმარი შემოგვერდება სათვალე გაწმინდე. ჩართვის დროს ნუდარი ხარ სტუდიაში და მიკროფონში ილაპარაკე. გიორგი სუხიდაშვილი. ბორჩი. ჩვენთვის გაკუთვნილი დრო ამოიწურა, კარგებს ანდებოდეთ. ყოველ დილას, 8:00-დან 10:00-მდე. შენი გულის ღერა მესმის, დაწმინდაზე შენთან ერთად მაღლდები. ფიცირაზე ჩურჩულებენ შენი თბილის სახლები. შენი ძველი ქუჩები და შენი ადემ ბაღები. შენი სეთი ლამაზი ხარ ავთვალს არენახვები. ჩვენო თბილის ქალაქო, შენმა დარმა ციგარა, შენი ხარე ოღონდას მე სულ არ ამინდარა.
გაჩნდი ქვეყნა, კარგად ვიცი რა ქართეთ შიგივლია. ისიც ვიცი ჯვარზე გაფრულს, რომ არ დაგიჩივლია. შვილთა შენთა სიღრმეს ლოცავს, თამარი და ილია. Соцлов Скрелавинский, Шени Гамоздрдия. Чвено пири скалако, Шенма дарма цидара, Шени харе огондас, Несулара минда. Sidara, sheni khare ogon.